მოგესალმებით მეგობრებო. მინდოდა მითი დამერღვია, რომ პიკაპზე მხოლოდ კაცების ადგილი არ არის, ისევე როგორც აქციებზე. ქალებო, თქვენი ხელები და ხმა გამაგონეთ. მადლობა. მე დღეს აქ ვარ ამ სპეციალური პლაკატით წარმოდგენილი და მინდა რომ კიდევ ერთხელ ხაზი გავუსვა იმას, რომ ეს ორი შავი ლაქა, ორი შავი წერტილი არის სწორედ დღევანდელი საქართველოს ხელისუფლების, ქართული ოცნების სიმბოლო. ეს არის გაყალბებული არჩევნების სიმბოლო და ასეთი ორი შავი წერტილი უნდა გაჩნდეს ყველგან მთელ საქართველოში, რომ ამის დანახვაზე ყველა ადამიანი გონებაში ფიქრობდეს, რომ დიახ, სწორედ ეს ორი შავი ლაქა, სწორედ გაყალბებული, ფარულობა დარღვეული არჩევნების სიმბოლო. და აი ამ პლაკატზე არის პატარა ხელები მიხატული, ეს არის ჩემი უმცროსი შვილის ნინის ხელი მიხატული და მე სწორედ მისთვის, ამ პატარებისთვის ვარ აქ წარმოდგენილი, მინდა რომ ჩვენი შვილებისთვის უკეთესი საქართველო, ევროპული საქართველოსთვის ვიბრძოლოთ ჩვენ და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ჩვენ მიზანს მივაღწევთ. ხელახალი არჩევნები არის აუცილებელი იმისთვის, რომ აღსრულდეს ქართველი ხალხის ნება და საქართველომ განაგრძოს გზა ევროპისკენ. დიდი მადლობა. საქართველოს გაუმარ! გაუმარ! გაუმარ!